საქართველოში საარჩევნო გარემოსთან დაკავშირებულ პროცესებს ელჩების სამუშაო ჯგუფი კვლავ აქტიურად აკვირდება. მათ მიერ გავრცელებული განცხადებების მიხედვით, ელჩების სამუშაო ჯგუფი საქართველოში თავისუფალი და სამართლიანი არჩევნების ყველა მონაწილისათვის თანასწორი შესაძლებლობების უზრუნველყოფის. მედიაზე თანაბარი წვდომისა და კანონის უზენაესობის ფუნდამენტურ პრინციპებს უჭერს მხარს. აქ ელჩები ყველა პარტიას მოუწოდებენ დაიცვან 17 პუნქტიანი რჩევის კოდექსი და პატივისცემენ ცენტრალური საარჩევნო კომისიის მიერ დადგენილ არჩევნების შედეგებს. ასევე იმ პროცესს, რომელიც დამოუკიდებელი საერთაშორისო სადამკვირვებლო ორგანიზაციების შეფასებით შეესაბამება საერთაშორისო სტანდარტებს და ნორმებს. ელჩების სამუშაო ჯგუფი მიესალმება მრავალფეროვან საინფორმაციო წყაროებზე ხელმისაწვდომობის გაუმჯობესებას, მას რეისა და მას ოფერთან დაკავშირებული კანონმდებლობის მიღების გზით. ელჩების სამუშაო ჯგუფს მიაჩნია, რომ თავისუფალი და სამართლიანი საპარლამენტო არჩევნების უზრუნველყოფა ყველა პოლიტიკური პარტიის პასუხისმგებლობაა.